თეატრების გაძლიერებისა და აუდიტორიასთან დაახლოების მიზნით აჭარაში სამუშაო ვიზიტით ბრიტანელი ექსპერტები იმყოფებიან. ბაზრის პირველადი შესწავლის შემდეგ ექსპერტები თეატრალებთან მარკეტინგული ღონისძიებების მეტად განვითარებაზე იმუშავებენ. ვიზიტის შემდეგ ბრიტანელი ექსპერტები ამ კუთხით მასტერ-კლასებს უშუალოდ აჭარაში მოქმედ ოთხ სახელმწიფო თეატრის წარმომადგენლებს ჩაუტარებენ. ვიზიტის მიზანია მოქმედი თეატრების დახმარება, რათა ისინი გახდნენ მაყურებელზე ორიენტირებული, დაუახლოვდნენ აუდიტორიას და უფრო ღრმად ჩაწვდნენ მათ ინტერესებს. უცხოელ ექსპერტებს ამ კუთხით შარშან კვლევაც აქვთ ჩატარებული, რომლის თანახმადაც აღნიშნული მიმართულება პრობლემურ საკითხად გამოიკვეთა. უცხოელი ექსპერტების ვიზიტი სამინისტროს პროგრამის საშემსრულებლო ხელოვნების ხელშეწყობის ფარგლებში ბრიტანეთის საბჭოს მხარდაჭერით ხორციელდება. აჭარაში ასევე სტუმრად არიან ოთხი ბრიტანელი ექსპერტი, რომლებიც აუდიტორიის განვითარების სამოქმედო გეგმებისა და ზოგადად აუდიტორიის მოზიდვის საკითხებზე იმუშავებენ ოთხ თეატრთან. ვიზიტის მთავარი მიზანი ეს გახლავთ დაეხმარონ ადგილობრივ თეატრებს და ასევე მუსიკალურ ცენტრს, თავიანთი მუშაობა გახდეს უფრო აუდიტორიაზე ორიენტირებული, მოახდინონ აუდიტორიის სწორი სეგმენტაცია და განახორციელონ რიგი ღონისძიებები, რომლებიც დაეხმარება აუდიტორიის ახალი სეგმენტების, ახალი მიზნობრივი ჯგუფების მოზიდვას.